ძალიან იყვნენ ძმები რაიტები, რომელიც სოფლიოში ინგლისიდან, ამერიკიდან, რომელი ამ სისტემის მეოთხე პლანეტა მზიდან დაშორებული მარსი. სწორია. რომელ საუკუნეში მოხდა პირველი წარმატებული კონფერენცია? სწორია. რა რომის კვანტიკური ხარის ფილოსოფიასთან დაკავშირებული? სწორია. რომელი ცხოველი იყო ლაიკა? სწორია. რომელ ქვეყანაში შეიმუშავეს პირველად ხის მერქანი კაპოტის მერქანი? ჩინეთში. სწორია. ანტარქტიდის ბინადარი რომელი ფრინველი იყო? სწორია. რა ეწოდება ყოველის ბიტკოს ბუტკოს ზედა დასასვენებელ დაფერებას? საფარი. დინგი, დინგი ნინო. მაგრამ ბოლო შეკითხვა შენ არასწორად უპასუხე, მაგრამ არაჩვეულებრივი შედეგი გაქვს. 12 სწორი პასუხი გაქვს ამ კატეგორიაში და მთლიანად 35 ქულა. მე მინდა პირველ ყოვლისა გავახნევო თიკო და შემდეგ ვთხოვო მას რომ აირჩიოს კატეგორია. თავის მეორე კატეგორიას თიკო მაირჩია სხვადასხვა წარმატებას გისურვებ. შეგახსენებ რომ შენ ზუსტად 45 წამი გაქვს და წამზომი ჩაირთო. კავკასიაში ცხოვრები, რომელი არის მითური წინაპრებად არის მიჩნეული? ცხეთოსი, ქართლოსი, გარდაბოსი და კავკასიელები. სწორია. რომელ ქვეყანას ეკუთვნის კუნძული სიცილია? იტალიას. სწორია. რამდენი სიმი აქვს სტანდარტულ ვიოლინოს? 4. სწორია. რა ეროვნების იყო ცნობილი ისტორიკოსი პლუტარქი? სწორია. ევროპის რომელ ქვეყანაში კემბრიჯის უძველესი უნივერსიტეტი? ინგლისში. სწორია. რა ეწოდება დედამიწის მოდელს, რომელიც ღერძობრივი? სწორია. რომელ ცხოველს კლასს ესპანურ კორიდას დაშის გამოცდას ჩატები მატადორი? ხარ. სწორია. რა სახელწოდება ცნობილი ჩინეთის და ევროპის დამოკავშირებული უძველესი? ჩინეთის დეკადალი. აბრეშუმის დიდი გზა, რამდენი სანტიმეტრი 1 მეტრში? 100. სწორია. რომელს კეს ადამიანის უფლებებსა და ინტერესებს ცდები ფემინისტები? მამაკაცებს. ქალებს. რა არქვა ქართულ მითოლოგიაში ნადირობის ქალმართალი? სწორია. თქვენ რომ საპირისპირო მდებარეობს თქვენში მდგარი მეტეხის და მარცხენა. სწორია. რა ეწოდება სიტყვასთან ერთმანეთთან დაკავშირებულ სიტყვას, რომელიც დასრულებას გადმოცემენ? წინადადება. სწორია. რომელს ეს არის შეიძლება საქართველოში ძველ ახალ წელს? იანვარში. 14 იანვარს, რომელთვისაც და რიცხვში იყო შეკითხვა, პასუხი უნდა ყოფილიყო 14 იანვარს, მაგრამ ეს კატეგორია შედარებით წარმატებულად გაიარეს, შენ 11 სწორი პასუხი გაქვს და მთლიანად 29 ქულა. ბავშვებო, თქვენ უპასუხეთ ორ კატეგორიას, მოდით დავხედოთ რეიტინგს. და ამ ეტაპისთვის ლიდერობს ნინო ეფრემიძე 35 ქულით. მას მხოლოდ 1 ქული ჩამორჩება ვალერი ხარაშვილი. თიკო გოგბერაშვილს ამ ეტაპისათვის 29 ქულა აქვს. მე მესმის, რომ ძალიან რთულია დღეს მეორე რაუნდის თამაში. ბრძოლა ძალიან დაძაბულია. ქულები საკმაოდ ახლოსა ერთმანეთთან, მაგრამ ჩვენ სათამაშო კიდევ ორი კატეგორია დაგვრჩა და ქულების თანმიმდევრობა შეიძლება შეიცვალოს. კვლავ წარმატებას გისურვებთ სამივეს, ჩვენ კი წინ ფინალური თამაშის ბოლო ეტაპი გველოდება და ამას ყველაფერს ნახავთ რეკლამის შემდეგ. შოუს ყველაზე ჭკვიანის მერვე სეზონის ფინალური თამაში კვლავ ეთერშია. პროექტ წარმოგიდგენთ კომპანია ბარამბო და ჩვენი წარმომდგენი კომპანია სამივე ფინალისტს გადმოგცემთ აი ამ ტკბილეულობით სავსე კალათა საჩუქრად. სურპრიზები გრძელდება. კომპანია რომპეტრო საქართველო მერვე სეზონის ორი ფინალისტისთვის დააწესა არაჩვეულებრივი პრიზი, უახლესი კონფიგურაციის ლეპტოპები, რომელიც დარწმუნებული ვარ დაგეხმარებათ ცოდნის გაღრმავებაში, ინფორმაციის მოპოვებაში და რა თქმა უნდა გართობაშიც. და მთავარი მერვე სეზონის გამარჯვებული გაემგზავრება დიდ ბრიტანეთში, ბაქსვუდის სკოლაში ერთვიან აკადემიურ კურსზე. ჩვენ თამაშობთ გადამწყვეტ მეორე რაუნდს. ბავშვებმა უკვე უპასუხეს ორ კატეგორიას და სათამაშო კიდევ ორ კატეგორია დაგვრჩა. და ეს კატეგორიებია: გეოგრაფია, სპორტი, უცნობი, მათემატიკა, თანამედროვე ეპოქა და ენა. თავის მესამე კატეგორიას ახლა ირჩევს ვალერი. გისმენ? მათემატიკა. ვალერი მაირჩია კატეგორია მათემატიკა, რითაც მე მგონი ძალიან გაახარა გოგოები. ვალერი, წარმატებას გისურვებ. შეგახსენებ, რომ შენს განკარგულებაში ამჯერად უკვე მხოლოდ 45 წამია და წამზომი
ჩაირთო. რასოდრის 34-ის ნამრავლი? 12. სწორია. რაზე უნდა გავყოჩეული ბრწიადის მრიცხვი მის აწეაზე გადასაქცევა? 10. ნიშნულზე. ციფრების რომელ დამწერლობაში რომელიც სწორია? რა ეწოდება ტრფის ნაწილს, რომელიც ამ ციფრის 40-მოცემულ წერტილში შეიძლება რა ყველა ციფრისგან შედგება მონაკვეთი? როგორ გამოისახება აწილადში 1 მეათედი? შემდეგ. 0.1. რამდენი კათეტი აქვს მართკუთხა სამკუთხედს? 1. 2. რამდენი საათი შეადგენს 240 წუთი? 6. 4. რიცხვის მერამდენი ნაწილს შეადგენს 1 ასეთ. სწორია. რამდენი გვერდი აქვს პარალელოგრამს? 6. 4. მართკუთხედის გვერდების სიგრძე 4 და 6 სანტიმეტრი, რასოდეს მართკუთხედის პერიმეტრი? 24. 20. რასოდეს 5-სა და 3-ის საშუალო არითმეტიკული? 4. სწორია. რამდენი სანტიმეტრია 1 დეციმეტრში? 10. სწორია. რამდენ წერტილში იკვეთება ნებისმიერი სამკუთხედის შიდა კუთხეების სამიობის ეგრეთ და? სწორია. სწორია. ვალერი, შენმა ჯენტლმენურმა საქციელმა შემართალია გოგოები გადაარჩინე ამ კატეგორიას, მაგრამ შენთვის ცოტა წარუმატებელი იყო. შენ 6 სწორი პასუხი დააგროვე. მაგრამ თლიანობაში 40 ქულა გაქვს. თამაშს უერთდება ნინო. ნინო, მესამე კატეგორიის არჩევის ჯერია. გეოგრაფია. შენი მესამე კატეგორია არის გეოგრაფია. შენს განკარგულებაში ზუსტად 45 წამია. და წამზომი ჩაირთო. აღმოსავლეთ საქართველოს რომელ კუთხეში ავენახები ცნობილი საქართველოს საქართველოში? სწორია. ევროპის რომელი ქვეყნის დედაქალაქია? ჩეხეთის. სწორია. დედამიწის რომელ პოლისთან ახლოს? ჩრდილოეთის. სწორია. რომელ კონტინენტზე მდებარეობს დედამიწის უდიდესი დაბლობი? ამერიკის. სამხრეთ ამერიკის. სწორია. რომელი ატმოსფერული მოვლენის სახელწოდება? სწორია. რომელი ქვეყნის ტერიტორიაზეა გადაჭიმული აპენინის მთები? ესა იტალიის. სწორია. რა ეროვნების იყო ცნობილი ისტორიკოსი და გეოგრაფი? ბერძენი. სწორია. სოფლის 4 ოკეი და რომელი ყველაზე ღრმა? ესა ატლანტის. წყნარი. ბალგლადეშის გარდა კიდე რომელი ქვეყნის ტერიტორიაზე მიედინება? სწორია. რა ქვეყნის ცირე ზომის სტატუსს რომელსაც ყოველდღე კალიაკრას? სწორია. საქართველოს რომელი ავტონომიური რესპუბლიკის ტერიტორიაზე? სწორია. რომელი კონტინენტის უმაღლესი მწვერვალია? მაკედონიის დასავლეთ მდებარეობს? ჩრდილოეთ ამერიკის. სწორია. რომელი კონტინენტის ცენტრალურ ნაწილთან გადის დედამის ეკვატორი ყველაზე ახლოს? შემდეგი. აფრიკის. რომელი გეოგრაფიული პოლისი აღმოჩენს ჩაედის მდებარეობს? ჩრდილოეთ ამერიკის. სწორია. საქართველოს რომელი მნიშვნელოვანი სათემო კურორტი მდებარეობს თიულეთში ყაზბეგის რაიონში? ბაკურიანი. ბაკურიანი არა, გუდაური. ნინო ყოჩა, ძალიან კარგად დაუკავდი გეოგრაფია, შენ 12 სწორი პასუხი გაქვს. და მთლიანად 47 ქულა. მოვიდა ჩვენი მესამე ფინალისტის თიკოს ჯერიც და თიკო, შენი მესამე კატეგორია იქნება უცნობი. შენი მესამე კატეგორია იქნება უცნობი. თიკო, ერთგვარად გარისკა, მან აირჩია კატეგორია. და მე მინდა გითხრა რომ უცნობის უკან დღეს იმალება ძალიან კარგი თემა, მე ფიქრობ ყველასთვის სასურველი. ეს არის საქართველო. გამიღიმე თიკო. ყველაფერი კარგად იქნება, წარმატებას გისურვებ. მე შეგახსენებ რომ შენს განკარგულებაში ზუსტად 45 წამია და წამზომი ჩაირთო. 2003 წელს რომელ თვეში მოხდა ვარდების რევოლუცია საქართველოში? ნოემბერში. სწორია. ტრადიციით რომელ ქართულ მეფეს მიაწერენ ქართული ამბანის შექმნას? ანავას. სწორია. აღმოსავლეთ საქართველოს რომელ კუთხეში მდებარეობს გორი? ქართლში. სწორია. ვინ არის ამჟამად კულტურის და ძეგლთა დაცვის მინისტრი? შემდეგი. რურუა. მოსახლეობის რაოდენობის მიხედვით რომელია ჩვენი ქვეყნის ყველაზე დიდი ქალაქი? სწორია. რომელი მარცვლეული კულტურის ქართული ჯიშია ქართლში? ხორბლის. სწორია. რომელი ქართული წერარი და საზოგადო მოღვაწე დაიბადა სოფელ ტანძიაში? სულხან-საბორბელიანი. სწორია. რომელია ქართული ამბანის რიგით მე-5-ასო? ე. სწორია. რომელი პრეზიდენტი აირჩია საქართველოს მოსახლეობა 1953-3? საქართველოს რომელ კუთხეში მდებარეობს გელათის მონასტერი? სწორია. საქართველოს რომელი მეფე ქალი მოიხსენება ისტორიაში როგორც 17-ე? სწორია. რომელი ასტროფიზიკური ობსერვატორია და არის საქართველოს? სწორია. რომელი ქართველი მხატვრის შედევრია წითელ პერანგა მებადური? შემდეგი. შემდეგი არა, ნიკო ფიროსმანი. ტიპო. კარგად გაიარე ყველაფერი. არაჩვეულებრივად უპასუხე შეკითხვებს 10 სწორი პასუხი გაქვს და მთლიანად ამ ეტაპისთვის 39 ქულა. დაი მოვიდა ჩვენი მთელი მერვე სეზონის გადამწყვეტი ბოლო ეტაპი. დარჩენილია 3 კატეგორია. ვალერი, შენ დაირჩიო ერთ-ერთი მათგანი. თანამედროვე ეპოქა. ვალერიმ თავის მეოთხე კატეგორია დაირჩია თანამედროვე ეპოქა. წარმატებას გისურვებ. შეგახსენებ რომ შენ 45 წამი გაქვს და წამზომი
ჩაირთო. Რომელი ქვეყნის ვიცე-პრეზიდენტია ჯო ბაიდენი? ამერიკის. ისტორია. ვის როს ასრულებს დენიელ რედკლიფი ჰარი პოტერის ცხოვრებაში? ისტორია. რომელმა კომპიუტერულმა კომპანიამ შექმნა ოპერაციული სისტემა Windows-ის? ისტორია. რომელი სახელმწიფოს პრეზიდენტია მაჰმუდ აჰმადინეჯადი? აზერბაიჯანის. ირანის. რომელი ვალუტის საერთაშორისო აღნიშნაა ლათინური ამერიკის? ისტორია. რომელიც 26 რიგში არეკლინშება საქართველოს ეროვნული დამოუკიდებლობის დღეს? ისტორია. რაიონებისა მიხეილ სააკაშვილის მეუღლე სანდრა ერისაკაშვილის? ისტორია. რომელი ქვეყნის სახელმწიფო სამაუწყებლო კომპანია CNN-ი ამერიკის? რომელმა ამერიკელმა პოპ-მომღერალმა გამოუშვა 1980 წელს ალბომი? მაიჯესონა. სწორია, იტალიის რომელ საფეხბურთო კლუბში თამაშობს კაჰილაძე? სწორია. ჩვენი მეზობელი რომელი მუსულმანური ქვეყნის ფულის ერთეულია? ლირა. აზერბაიჯანის. თურქეთის. ვინაის შესაფრანგის პრეზიდენტი 2007 წელს? სწორია. რომელი ქვეყნის რესპუბლიკელი პრეზიდენტობის კანდიდატი იყო? ჯიმა კეინი. ამერიკის. სწორია. რომელი ქართველი მეცნიერია გამოსახული ხუთლარიან კუპიურაზე? ჯავახიშვილი. სწორია. სწორი. სწორია ვალერი კოჩა. თანამედროვე ეპოქაში შენ 11 სწორი პასუხი გაქვს. და მთლიანად 51 ქულა. ნინო, შენი ჯერი მოვიდა. დარჩენილია სპორტი და ენა. ენა. ენა, რა თქმა უნდა. ეჭვიც არ მეპარებოდა. ნინოს მეოთხე კატეგორია ენა. შენს წარმატებას გისურვებ და შენც შეგახსენებ, რომ განკარგულებაში ზუსტად 45 წამი გაქვს და წამზომი ჩაირთო. რას წარმოადგენენ ერთმანეთის მიმართ ციტყვა წყვილები მაგარი დაბერძნები? სწორია. ვის ცოდნი ადამიანს უწოდებენ პოლიტიკოს? სწორია. რომელი მეტყოლების ნაწილები არსებით სახელის წინ დგარი ციტყვები ძინავს? სწორია. წერტილს რომელი თვის ძველი სახელწოდება? სწორია. ქართული დამწერლობის სამი საფეხური და რომელი იყო მეორე რომელიც უშუალოდ მოძებდა ასოფაროს? ნუსხური. რამდენი გრამატიკული პირია ქართულ ენაში? სამი. სწორია. ჩოლობრი რომელი სასვენი შარი დაისმის ძალების წინადადების? დახელსი. სწორია. ქართულში რომელ ჯგუფს მიეკუთვნება ნაცოსახელი? მე, შენ, ის, ჩვენ, თქვენ, ისინი? სწორია. რომელი ქვეყნის უძველესი სახელწოდება? სადა სალტერატორია და სანკრე? ისტორია. რომელია ბრაზილიის ოფიციალური ენა? პორტუგალიური. ისტორია. რომელი ენა შემოვიდა ქართულში თავაზიანი მამაკაცების? ამერიკიდან. ინგლისიდან. რა პროფესიის ადამიანს უწოდებენ? ხაბას? ცხოველს. ისტორია. რომელია რიცხვის სახელი წინადადებაში? გზაზე? სამი. ისტორია. რა ქვია გრამატიკაში სიტყვის ფუძის ბოლოს არ ტასფიქს? ისა სუფიქსი. სუფიქსი. ისტორია. ნინო, შენ არაჩვეულებრივი შედეგი აქვს. 13 სწორი პასუხი შენ საყვარელ კატეგორიაში ენა. და მთლიანად 60 ქულა. და ჩვენი მესამე ფინალისტის თიკოს ჯერიც მოვიდა. თიკო, შენ დაგიტოვეს კატეგორია სპორტი. შენ ამ კატეგორიაზე არასდროს არ გაქვს გაცემული პასუხები. წარმატებას გისურვებ აუცილებლად. მინდა შეგახსენო, რომ შენ 21 სწორი პასუხი მაინც უნდა გამცე იმისათვის, რომ ნინოს 60 ქულას გაუტოლდე. და მაშინ ჩვენ ჩავატარებთ კიდე დამატებით საშუალებებს, რომ გამოვავლინოთ გამარჯვებული. მე შეგახსენებ, რომ შენს გარკარგულებაში 45 წამია. ყურადღებით იყავი. წამზომი. ჩაირთო. სპორტის რომელ სახეობაში გახდა მსოფლიოს ჩემპიონი მაიცი ბუდაში? სწორია. სპორტის რომელ სახეობის საერთაშორისო ასოციაცია UEFA? სწორია. რამდენი წელიწადში ერთხელ იმართება ზამთრის ოლიმპიური თამაშები? სწორია. აზიის რომელი ქვეყნის ტრადიციული ჭიდაობის სახეობაა ძიუდო? იაპონია. სწორია. სპორტის რომელ სახეობაში გამოიყენება ტერმინი შამათი, რომელიც ნიშნავს მეფე მოკვდა? ტრადრაკში. სწორია. რა ეროვნებისა მსოფლიოს შვიდგზის ჩემპიონი ფორმულა 1 მიხეილ შუმახერი? ფრანგი. გერმანელი. რა ქვია შავი ფერის რეზინის ბრტყელ დისკოს, რომელთაც ჰოკეისტები თამაშობენ? შაიბა. რა ქვია სპორტულ თამაშს ჩოგნი და ბურთი სპეციალურ მონდიაზე? კორცე. ჩოგბურთი. სწორია. ნარდის თამაში რამდენი საღშა შაში? 5. 6. რამდენი მხედარი ყავს ერთ მოთამაშეში ჭადრაკის პარტიაზე? სწორია. რისი მეტი დაჯილდოება ოლიმპიურ თამაშებში გამარჯვებულ მესამე ადგილის ფოკუს სპორტსმენებს? ბრინჯაოს. სწორია. რა ქვია სპორტულ თამაშს ფსიანი ბურთით ვოლანი და ჩოგით, რომელსაც სახელი ბადმინტონი? სწორია. რომელი ქვეყნის პროფესიონალური ბეისბოლის გუნდია დეტროიტ ტაიგერსი? ამერიკის. სწორია. სწორია, ჩიკო. ბავშვებო, თქვენი პასუხეთ სულ ყველა კატეგორიას ამოწურეთ ჩვენი თამაშის ყველა შეკითხვა და ახლა დროა დავხედოთ რეიტინგს და გამოვაცხადოთ ყველაზე ჭკვიანის მერვე სეზონის გამარჯვებული. და 60 ქულით მერვე სეზონის გამარჯვებული გახდა ნინო ეფრემიძე. ნინო, ნინო, ფანტასტიკური შედეგი აჩვენე, არაჩვეულებრივად ითამაშე. ვალერი და ჩიკო, ეს აპლოდისმენტები თქვენს გეკუთვნის, იმიტომ რომ თქვენ ურჩულეს ბრძოლაში ფინალამდე მოხვედით და ძალიან ძალიან კარგად ითამაშეთ.
დიდი მადლობა ასეთი ლამაზი და კარგი თამაშისთვის, ვალერი და ნიკო თქვენს. მილოცავ საყვარელ აციეს მაღლა, გამარჯვებული ხარ. მოდი, ჩემი ჯენტლმენი, როგორ გადაარჩინა გოგოები მათემატიკას? ჩვენი გამარჯვებული ნინა ეფრემიძე. დამეახლავს ხო კომპანია რომპეტრო საქართველოს გენერალურ დირექტორს ალექსანდრე აიგინს. Милосахвит. Удачи вам. Спасибо. А это те арашеологи лестопы бичев финалистов. Кумагерия. Кумагерия. Ахати мэсхо бацуди сайташарсо школис директор. Лева Харатишвиз мобзандес. Сигоцо გამარჯვებას. ბაქსუდის სკოლის სახელით გადმოგცემ გამარჯვების გამარჯვებულ მედალს. და აგრეთვე თავარ პრიზს, რომელიც საშუალება გექნება ერთი თვის განმავლობაში უფასოდ ისწავლო დიდ ბრიტანეთში. გარდა ამისა, სურპრიზი გვაქვს ჩვენთვის, თერთოდ ბაქსუდის თბილისის სკოლა გთავაზობ უფასო სწავლას ჩვენ სკოლაში. ეს ნამდვილად სურპრიზი იყო, ძალიან დიდი მადლობა. ის მერმე სეზონი დასრულებულია. მერმე სეზონის გამარჯვებული გოგონა ნინო ეფრემიძე გახდა. ფანტასტიკური სეზონი გამოგვივიდა. ძალიან ძლიერი ბავშვები მონაწილეობდნენ, ამიტომაც ფინალში ძალიან ბევრი სიურპრიზი იყო. ასე იქნება მერმედი მათ მომავალ სეზონში, ამიტომ დროებით მომავალ სეზონამდე გემშვიდობები. ნახვამდე. ჩემს ეს ხალხს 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 ხალხს